მოგესალმებით, ამ ვიდეოში სრულად ვისაუბრებ თუ როგორ შეიქმნა ისწავლე მეტის TikTok არხი, ასევე როგორ შეიქმნა ისწავლე მეტის YouTube არხი და როგორ მოვიმატოთ ბევრი ფოლოვერი TikTok-ზე. აი ეს კითხვა იყო და კომენტარი ძალიან ბევრი, ანუ ძალიან ბევრი კომენტარი დაიწერა იმაზე, რომ როგორ მოვიმატოთ ბევრი ფოლოვერი TikTok-ზე. მოდი ჯერ გასწავლით, როგორ მოიმოტოთ ბევრი ფოლოვერი TikTok-ზე, ანუ ჩემ შეხედულებებს გაგიზიარებთ, მე რაც გამოვიარე, მე როგორც გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა, რომ ამდენი ფოლოვერი მყოლოდა, ამ ყველაფერს გეტყვით და მე მოგიყვებით, როგორ შეიქმნა ისწავლე მეტის TikTok არხი და YouTube არხი, რა თქმა უნდა თუ მომისმენთ. კარგი, მოდი უპასხებ პირველ რიგში, როგორ მოიმოტოთ ბევრი ფოლოვერი TikTok-ზე. TikTok-ზე ფოლოვერების მოსამატებლად საჭირო არის ბევრი რაღაცის გათვალისწინება. და ამ ბევრ რაღაცაში რა შედის? შედის ის, რომ რა ვიდეოს გადაიღებთ, ანუ გააჩნია რა ვიდეოს გადაიღებ, რომ ბევრი ფოლოვერი ყავდეს. გააჩნია, გაითვალისწინებ თუ არა პირველ სამ წამს. და ანუ რას ნიშნავს ეს პირველი სამი წამი? და რა ვიდეოებს გადაიღებთ ისიც, ანუ მაგალითად ჩემი ვიდეოები, მე რასაც ტვირთავ, ხო? არის შემეცნებითი, ანუ სასწავლო ვიდეო, რომელიც ხალხს აინტერესებს და მე რა თქმა უნდა ვაზიარებ ჩემს ცოდნას, ანუ ჩემი ცოდის გაზიარებით მემატება ბევრი ფოლოვერი და ასე მემატება ცნობადობა. ხოლო როგორ მოიმატოთ არის უკვე სხვადასხვა რამ, ანუ მაგალითად თქვენ რომ ეხლა ადგეთ და ის მოქმედება გააკეთოთ, რაც უკვე არის, აი მაგალითად ვიღაცამ გადაიღო ვიდეო და გააკეთებს ეგეთ რაღაცას, ხო, დავიშვოთ, ან ცეკვავს, ან რაღაცა ნებისმიერი მოქმედება, თქვენ ეს მოქმედება, მეგობრებო, არ უნდა გაიმეოროთ, დაიმახსოვრეთ, მიმბაძველობა არის თვითმკვლელობა. ანუ თქვენ თქვენი ხელწერილი უნდა დატოვოთ და თქვენი უნდა შექმნათ რაიმე, თქვენი. თუ თქვენ სხვას მიბაძავთ იმ სხვა რომ ეს რაღაც გააკეთა, ამით ის ადამიანი გატრენდა, თუ ვიდეო თუ გავარდა იმ ადამიანის, უკვე ყველა მაგას აკეთებს და ეგ არის ძალიან ცუდი. იმიტომ რომ ის ვიღაცამ შექმნა და თქვენ იმ ვიღაცის მოქმედებას ნუ იმეორებთ თქვენი შექმნით. მეც ანალოგიურად ვაკეთებ, ანუ მე ვქმნი ჩემ ვიდეოს, მე თვითონ ვამონტაჟებ, მე ვადებ მაგ ხმას და მე ვითვალისწინებ პირველ სამ წამს. ანუ ვიდეო როგორც კი დაიწყო, მაშინვე უნდა მაყურებელს რომ გაიგონოს თქვენი საუბარი, თუ რაზე საუბრობთ, ან მაშინვე უნდა ნახოს ის თუ რასაც ჩვენებთ ამ ვიდეოში, რომ ბოლომდე უყუროს. ანუ TikTok-ის მოხმარებელი, ზოგადად TikTok-ის მაყურებელი არის, ანუ ყოველთვის ეჩქარება TikTok-ის მაყურებელს, ყოველთვის ეჩქარება, ეძებს რაიმე საინტერესო ვიდეოს, სკროლავს და თქვენც ეგრე ხართ, ხო? ანუ სკროლავს და პირველ სამ წამს ელოდებით, პირველი ორი სამი, თუ რამე არის მის, ანუ რამე საუბრობს ვიდეო, ან რამე არაჩვენებს, ეგრევე სკროლავთ, ხო? ანუ აღარ უყურებთ ვიდეოს. ასე რომ ჯერ მოიფიქრეთ რაიმე საინტერესო ვიდეოები, ახლა ვისთვის საინტერესო, ვისთვის არა, რა, ახლა შეიძლება ჩემი ვიდეოებით მე რასაც ვიღებ ყავს 275000 ფოლოვერი წელიწად ნახევარში, მაგრამ თქვენ რომ გადაიღოთ რაღაცა ცეკვის ვიდეო, შეიძლება ყავდეთ 300000 ფოლოვერი, ან 20000 ფოლოვერი, ან 100 ფოლოვერს ვერაცდეთ. იმიტომ რომ შეიძლება არ გავარდეს ის ვიდეო ისე როგორც საჭირო არის მაგალითად, ან შეიძლება გავარდეს და იმდენმა დაალაიქოს და იმდენს მოეწონოს რომ არ ცელოდებოდეთ. ან ნაწილებრივ ეგრეც არის. და მაგ ყველაფერს წყვიტავს პირველი სამი წამი. ესადეთ ვიდეო დასაწყისიდანვე იყოს აქტიური საუბარი, ან რაიმეს ჩვენება, რომ მაყურებელს მოეწონოს, დაგალაიქოს, გააზიაროს შენი ვიდეო, დაგიწეროს კომენტარი და თუ მოეწონება დანარჩენი ვიდეოების დაგაფოლოვოს, რა. ასე რომ თქვენზე არის დამოკიდებული. პირველი სამი წამი გაითვალისწინეთ და გადაიღეთ რაიმე საინტერესო ვიდეო. მოიფიქრეთ. თქვენით მოიფიქრეთ, დამიჯერეთ ძალიან მაგარი პროცესია, როცა თქვენით რაღაცას მოიფიქრეთ, გადაიღებთ და თქვენვე
თქვენი შექმნილი იქნება რა. ან ყოველებს ხორც შეასხამთ, თქვენს იდეას შეასხამთ ხორც. ეს არის ძალიან მაგარი შეგრძნება და უფრო გიფასდება ვიდრე ვიღაცის მოქმედებას, როცა იმეორებ და ბევრ ფოლოვერს ელოდები. არავინ არ დაგაფოლოვებს, იმიტომ რომ იმ ვიღაცის მოქმედება უკვე ნახა. უამრავ ადამიანმა ნახა და თქვენს რო იგივეს აკეთებთ, აღარ აინტერესებს. ესეც ჩემი რჩევა იმ ხალხს, ვისაც გამოწერილი აქვს ჩემი არქი და ვინც უყურებს ჩემს ვიდეოებს. და შეიძლება როგორ შეიქმნა ზოგადად TikTok არქი ჩემი. ამ ისტორიას მოუყვები, არ შემეზარება, მაგრამ თუ ბოლომდე მომისმენთ, ძალიან კმაყოფილი ვიქნები. ესე იგი, როგორ რაღაცა იყო. მაშინ იყო ახალად შემოსული კორონავირუსი, როგორც გახსოვთ. და ჩაიკეტა უამრავი დაწესებულება და მოკლედ სამსახურების ესე თუ ისე უფრო დისტანციურად იყო რა. გადაწყვიტე რომ შემეკნა TikTok არქი, მაგრამ TikTok-ის აპლიკაცია საერთოდ არ მაინტერესებდა, ჩემთვის იყო აი არ არსებობდა რა, ნერვები მეშლებოდა. არ ვიცი, რატომ მეშლებოდა ნერვები, უბრალოდ ერთი და იგივე ვიდეოები რომ ხდებოდა ამის გამო ალბათ რა. იმიტომ რომ ერთი და იგივე მოქმედება, ერთი და იგივე ვიდეო, შევხვდა რაღაც ვიდეოს, აბსკროლე ისევ იგივე ვიდეო და იგივე მოქმედება. და სულ მაინტერესებდა რომ ხალხს რატო არ აქვს მეტი გადაღების აი ცდილება, ხო შეიძლება რაღაცა მოიფიქრო და შენ გადაიყო და სხვას არ მიბაძო, ხო? და მაგიტომ არ მომწონდა ეს TikTok-ი. შემდეგ გადავწყვიტე რომ ჩემი სიახლეები შემეტანა და გადამიღო ვიდეოები Android-ზე. და პირველი რაც გავაკეთე, გადმოვიწერე TikTok-ი, დავაწერე სახელი, სახელზეც დიდი ხანი არ მიფიქრე, იმიტომ რომ ეს სახელი ზოგადად ძალიან დიდი ხანი მინდა და რომ რაღაცას დამერქმევია. მაგრამ იმ რაღაცას, რა თქმა უნდა, ანალოგიური ხასიათის მქონე ვიდეოები უნდა ქონოდა, ანუ როგორც ვიღებ, უბრალოდ ადრე ვაპირებდი დაწყებას, მაგრამ ვერ განვახორციელე. დავაწერე სახელი ისწავლე მეტი, გადავიღე ის ფოტო, რაც ფოტოს მაქვს, აი ესეთი პლანშეტი და ტელეფონი მომიჭიდაოს, ეს რო ვიყურები. საკმაოდ კარგი ლოგოა ჩემი აზრით და შეიძლება მალე შევცვალო, მაგრამ ჯერჯერობით არ ვაპირებ. და პირველი ვიდეო ავტვირთე, როგორ ავაჩქაროთ Samsung Galaxy. ეს ვიდეო ავტვირთე, ანუ დავამონტაჟე რა, ანუ რა გავაკეთე, ციტე, ეხლა ზოგადად ვიდეოს რო ვიღებ, ხმას ცალკევადებ ხოლმე რა. იმ მომენტში არ მიდის არც საუბარი და არაფერი. ან მაგალითად რომ მეკითხებიან, რუსთან ესე როგორ გავაკეთო, ან მე როგორ ვიწებ, როგორ ავაჩქაროთ მაგალითად ტელეფონი. იმ მომენტში არ ვსაუბრობ. ვიდეო იწერება ცალკე, ხმა იწერება ცალკე. მაგრამ იმ მომენტში ორივე ერთად გავაკეთე რა, ანუ რადგან დამწყები ვიყავი და პირველი ვიდეო იყო, როგორ ავაჩქაროთ Samsung Galaxy, გადავიღე პირველი ვიდეო და მაშინვე დავდე, ან როგორც კი გადავიღე ვიდეო, ნუ კარგი მონტაჟით არისო, ჩოლებრივი კადრი იყო რა. დავდე ეგ ვიდეო და ტელეფონით დავტოვე სახლში, მე გავედი გარეთ და 4 საათის შემდეგ გავედი. 4 საათის შემდეგ ჩემს ვიდეოს ჰქონდა 800000 ნახვა. რომ ავედი და ნახე, ჩემს ვიდეოს ჰქონდა 800000 ნახვა, ძალიან კარგი კომენტარები და 2500 ფოლოვერი მოემატა ერთ დღეზე მეგობრებო, ანუ 4 საათში. როცა ჩემს მეგობრებს ჰქონდა TikTok-ი, ჰქონდა დაახლოებით 200 ვიდეო ატვირთული და არ იყვნენ 500 ფოლოვერზე. მაგრამ ჩემი ერთი ვიდეოთი მოემატა 2500 ფოლოვერი. აი ეს იყო ძალიან მაგარი შეგრძნება მეგობრებო, ძალიან მაგარი мотиваცია მომეცა ამის, რომ გავაგზელო, ესე იგი ხალხს მოწონს და კომენტარებში ეწერა ისეთი რაღაცა, რომ თქო კიდე გადაიღე ვიდეო, შემდეგ ვიდეოს რას გადაიღებ, ძალიან მაგარი დაჩქარა ჩემი ტელეფონი, იქ მოყფილი ვარ. და ეს დადებითი კომენტარებიც რომ ნახე, მე გადავიღე როგორ დამოვალოთ Facebook-ზე მეგობრები. Ну, машин ეხლა ეს სიახლე იყო, უფრო ბევრმა არ იცოდა. Ну, ხა ვიღაცებმა იცოდნენ, მაგრამ დაახლოებით 70%-მა ალბათ არ იცოდა. ეს ვიდეოს რო გადავიღე, ამ ვიდეომაც ძალიან მაგრად გავარდა და მე ავედი 5000 ფოლოვერზე. ანუ იმის ხარჯზე რომ მე ვიდეო დასაწყისიდანვე ვსაუბრობდი, მაგალითად რომ ხალხს ადამიანს გაეგო რაზე იყოს ვიდეო, ხო? მაგალითად რომ ასკროლა და შეხვდა ჩემი ვიდეო, მე მაშინვე ვიწყებ საუბარს. როგორ ავაჩქაროთ Samsung Galaxy, ან როგორ დამოვალოთ Facebook-ზე მეგობრები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მეგობრები, ძალიან მნიშვნელოვანი. ყოველივე წამი არის მნიშვნელოვანი.
თუ ადამიანმა ვერ მოასწრო თქვენი გაგონება, ხმის რასაუბროთ, აზრის გამოტანა თუ ვერ მოასწრო, არ აინტერესებს, ფოლოვს და კარგავს თქვენი ვიდეო ანუ ინტერესს რა და აქტუალობას. შემდეგ ამ ყოლაფერს მოყვა უკვე ბევრი ფოლოვერი რომ დავაგროვე TikTok-ზე, შემდეგ მოყვა ჩემი YouTube არხის შექმნა. ეს ვიდეო მე თქვენ გადავიტანე YouTube არხზე, აქ ხალხს ისის უთხარი რომ მე YouTube არხის მაქვს და ძალიან გთხოვთ დამეხმარეთ. და ამ ხალხმაც უარი არ მითხეს, იმიტომ რომ ამდენ ცოდნას რო ვაზიარებ და ხალხს რო ვასწავლი რაღაცებს, კმაყოფილი იყვნენ და გადმოვიდნენ YouTube არხზეც. ესე მოხდა ეს ყოლაფერი, ძალიან ბევრი ვილაპარაკე, მაგრამ ჩემი თხოვნა იქნება რომ ვიც ახლა ამ ვიდეოს ბოლომდე მოუსმინეთ, დაუპაუზებლად და სრულად, ანუ გადახვევის გარეშე ვიც მოუსმინეთ, დაწერეთ კომენტარებში პლუს ისწავლე მეტი, რომ დავინახონ რამდენად ერთგული მაყურებელი მყავს. თუ კომენტარებში დავინახო ბევრი პლუს ისწავლე მეტს, ესე იგი აი ძალიან მაგარი იქნება ჩემთვის. თუ ამ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ, კომენტარებში დაწერეთ პლუს ისწავლე მეტი. სულაც იყო მეგობრებო ვიდეომი დასრულებულია. ამდენი მიდო ვილაპარაკე რომ თქვენსაც ფიქრობ. თქვენც მინდა რომ ისწავლოთ მეტი, თქვენც მინდა რომ რაღაცა გადაწყვიტოთ, გადადგათ ნაბიჯი, შექმნათ რაღაც კონტენტი, გადაიღოთ ბევრი ვიდეოები და ჩემი შეხედულებები მე როგორი კუთხითაც უდგები TikTok-ს, YouTube-ს, ან Facebook-ს და ასე შემდეგ. ანალოგიურად მოიქცეთ თქვენს. მინდა რომ თქვენს მოიქცეთ ანალოგიურად და თქვენი გზა გამონახოთ ამ ყველაფერში და გადაიღოთ რაიმე საინტერესო ვიდეო. ამიტომ საუბრობ ამდენს რომ მე ვაფასებ თქვენს გვერდში დგომას, ვაფასებ თქვენს ლაიქებს, კომენტარებს და ასე შემდეგ. სულაც იყო მეგობრებო, ვიდეო ამით დასრულებულია. დააფოლოვეთ ისწავლე მეტის TikTok არხი და ასევე გამოიწერეთ აი ეს არხი, ანუ YouTube არხი და თქვენ არ გამორჩებათ ახალი და საინტერესო ვიდეო გაკვეთილებით.